საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრმა აჭარაში რამდენიმე საწარმო დაათვალიერა. დიმიტრი ქუმსიშვილი კომპანია ხახუტა სამშენებლო მასალების მწარმოებელ საამქროს ეწვია. კომპანიამ შეღავათიანი კრედიტი სახელმწიფო პროგრამის საწარმოების საქართველოში ფარგლებში მიიღო. პროექტის ღირებულება 850,000 ამერიკული დოლარია. მინისტრმა დღესვე ავეჯის საწარმო კომფორტი დაათვალიერა. ამხანაგობამ სახელმწიფოსგან თანადაფინანსების სახით 15,000 ლარი მიიღო. დღის ბოლოს ქუმსიშვილი ხელვაჩაურის მუნიციპალიტეტის სოფელ ჭარნალში ამხანაგობა თანადგომა სასათბურე მეურნეობასაც ეწვია. ამხანაგობა ამ ეტაპზე ადგილობრივ სასტუმროებს სხვადასხვა ბოსტნეული თამარაგებს, მათ შორის ისეთი მოთხოვნადის სალათით, როგორიცაა რუკოლა და აისბერგი. თავრობისგან მივიღე 400,000 ლარი მეტი კრედიტი, შეღავათიანი კრედიტი. ჩვენ ამ გეგმის მიხედვით თურქეთის ერთ-ერთი პრესტიჟული ფირმიდან ჩამოვიტანეთ ჩვენს წინ არსებული დანადგარები, რომელიც უშვებს მაღალ ხარისხის, მაღალი შესაძლებლობის მქონე მეტალის სახურავებს. პროგრამა აწარმოეს საქართველოში, ძალიან წარმატებული პროგრამაა. დღეს ჩვენ მოვინახულეთ, როგორც მიკრომეწარმეობის კომპონენტში ორი გამარჯვებული ბენეფიციარი. ეს იყო მცირე საწარმო, სადაც ავეჯი მზადდებოდა, ასევე სათბური, სადაც ჯამში ორივეგან 6 ადამიანია დასაქმებული და დღეს ეს ადამიანები თავიანთ ოჯახებს ინახავენ. ასევე ფინანსურ კომპონენტში საკმაოდ დიდი საწარმო, რომელშიც დამატებით ჩვენი კომპონენტის დახმარებით 29 ადამიანი დასაქმდა.